Arasaparlamento opozitsiis Kakhakukava, Pikria Chikhradze da Nino Burjanadze ertiani opozitsiis tsarmomadgelebi dges Telavshi Kartuli Otsnebis ofistan sheikribnen da Arasaparlamento opozitsiis Telavis merobis kandidatze Mukhtari Dzaladoba gaaprotestes. Aktsiis monatsileebma Kartul Otsnebas Dzaladobis mattan ertad gaaprotestebas tkhoves. Arasaparlamento opozitsiis partiis ofistan misvlas aktsiis monatsileebsa da martveli gundis tsarmomadgelebs shoris mtsire shelaparakeba moqva. Როგორც ქართულ ოცნებაში განაცხადეს, მათ ოფისთან აქციის გამართვა გაუგებარია. დღეს ჩვენ რამოდენიმე სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები შევიკრიბეთ, ვაპროტესტებთ გუშინდელ ფაქტ გიორგი მოსიაშვილზე თავდასხმის მცდელობასთან დაკავშირებით. გვაქვს სურვილი, რომ ქართულ ოცნება გამოვიდეს და მანაც დაგმოს ჩვენთან ერთად ძალადობა და ზოგადად ვითხოვთ წესრიგს ამ ქალაქში. ჩვენ აქ მოვედით იმის გამო, რომ გაგვეპროტესტებინა ის ძალადობა, რაც ამ ბოლო პერიოდში ჩვენ ქალაქში ხდება და მოვედით ჩვენ კოლეგებთან მართველ პარტიაში, რათა გვეთქვა მათთვისაც, რომ ისინი შემოერთებოდნენ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვიყავი, რომ მათაც არ მოწონთ, რაც ჩვენ ქალაქში ხდება, მაგრამ მათი მხრიდან თქვენ ნახეთ, რომ იყო ასეთი გამოძახილი, რომ თითქოს ჩვენ ვიგონებთ და არაფერი არ ხდება და ეს არის სირცხვილი უბრალოდ. და არარეალურია და ეგ აბსოლუტური სისულელია და გითხა გეუბნებით, რომ ანალოგიური ის პიროვნება მე გითხარი წაღან გვარის სახელი არ ვიცი ბესოფია ვიცი ანალოგიურად 26-ში მოვიდა და ჩვენ ყველას ერთად იგივე სიტყვები შეგვანყო, მაგრამ ხმა არ გაგვიცია და არც ზეწოლად არ აღგვიქვია. და თქვენ თუ გონიათ რომ ჩვენ გაუგზავნეთ ამ სისულელებით ვართ დაკავებული, რომ კაცს უგზავნით და მით უმეტეს მოსიაშვილ გოგას ატო ვერ გავიგე და მით უმეტეს ჩვენ მეგობრობთ, რა ვიცი, ესე მახსოვს. აი ესეთ რაღაცას თუ ჩვენი მხრიდან ამას ადგილი ექნება, პირველი მე ვიქნები ვინც აქედან წამოვიდა.